Evet, avukat için pek avukat. არიცის პირველი აკორდი არის მინორ მეხუთე სემი მეორე ლაჩი მეოთხე სემი მეორე ლაჩი მეხუთე სემზე შუათითით მეოთხე სემზე არათითით ეს კაპო დაებნება ჩათვალეთ როგორც აქედან იწყება პირველი ლადი მეორე ლადი ახლა კაპო აქედან იწყება პირველი ლადი მეორე მესამე და ასე შემდეგ ანუ აქ არის პირველი ლადი აქ არის მეორე მესამე და ასე მოკლედ ვინც არიცის იმათთვის პირველი აკორდი არის მინორ აიღოთ მინორი მინორი არის ორჯერ. ახლა ვისწავლოთ მარჯვენა ხელის საჩვენებელ თითით ვაკეთებ. ჩაპრა ამოკლა, ჩაპრა ამოკლას. შემდეგ საჩვენებელ თითით ჩაპრა და თან და ჩაპრა გავაკეთებ. აი ასე. ანუ ამას რო ჩაპრავთ, ეს თითი ასე ჯდება 6-ვე სიმზე. ზედა თითი. შემდეგ ამოკლა. ანუ ნელა ასე იქნება მთლიანად რიტმი. მაჟორზეც არის ორჯერ იგივე რიტმი. ამის შემდეგ არის რე მაჟორი. მესამე სემი მეორე ლაჩი საჩვენებელ თითით, პირველი სემი მეორე ლაჩი შუა თითით, მეორე სემი მესამე ლაჩი არა თითით. ახლა ისე უნდა გავაკეთოთ, რომ ზედა სიმების ხმა არის მოდეს. ორჯერ არის მაჟორზეც. სიმზე მეორე ლაჩი მეორე სემი მესამე ლაჩი შუა თითით მეოთხე სემი მეოთხე ლაჩი არა თითით და მესამე სემი მეოთხე ლაჩი ეკა თითით ამაზეც ვაკეთებთ ორჯერ მეხუთე სემიდანაა სემინორის ჩამოტვა ასე მეორდება თავიდან ბოლომდე. ახლა გავაკეთოთ სიმღერასთან ერთად.